მედიის შეკითხვებს უპასუხა სახალხო დამცველმა ლევან იოსელიანმა ილაპარაკა ჟურნალისტ მზეა ამაღლობელთან დაკავშირებით. ომბუდსმენის განცხადებით დაპატიმრებული ჟურნალისტი დღეს მისმა წარმომადგენელმა პროფესიით ექიმმა მოინახულა და გაიცნო სამედიცინო დოკუმენტაციას. ლევან იოსელიანის თქმით, მზეა ამაღლობელი თავს გრძნობს დამაკმაყოფილებლად. ამაღლობელი 12 იანვრიდან შიმშილობს. იოსელიანის განცხადებით ამაღლობელს უტარდება მონიტორინგი და შესაბამისი კვლევები. ომბუდსმენის თქმითვე მზეა ამაღლობელი არ აპირებს შიმშილობის შეწყვეტას. მისი აპარატი კი განაგრძობს დღესვე სახალხო დამცველმა აქციების მიმდინარეობის დროს დაკავებული პირების შესახებაც ილაპარაკა. მისი თქმით, ომბუდსმენის აპარატმა დაკავების შემდეგ 401 მოქალაქე მოინახულა. მიღებული ინფორმაცია კი საჭიროების შემთხვევაში სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს გადასცა. ქალბატონი მზეა თავს გრძნობს ნორმალურად. ის საკვებს არიღებს 12 იანვრიდან. ჩვენს მიერ მისი დაკავებიდან დღემდე ქალბატონი მზეა მონახულებული იქნა 7 ჯერ. მათ შორის ჩემს მიერ პირადადაც იქნა ის მონახულებული. რეგულარულად ხდება მისი ჯანმრთელობის მონიტორინგი, უტარდება კვლევები. ექიმი დღეში 3 ჯერ ახდენს მის მონახულებას და შესაბამისად რა თქმა უნდა იღებენ ინფორმაციას. მეტი ყურადღება არის საჭირო შიმშილობის პერიოდში და ამიტომ ჩვენ გავაგზავნებთ ამაზე მეთვალყურეობას. ამ საკითხზე უფრო აქცენტირებული ვიქნებით, რომ არც ჩვენ, არც პენიტენციურ დაწესებულებას არ გამოეპაროს რამე ისეთი, რომელმაც შეიძლება საფრთხე შეუქმნას მის ჯანმრთელობას.